თბილისის 162 ბაგა-ბაღს დიპლომატები ესტუმრნენ. ბავშვთა საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი კვირეულის ფარგლებში ბაღში სპეციალური ღონისძიებები ჩატარდა. სტუმრებს შორის დეპუტატებიც იყვნენ. მათ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების განვითარებასა და რეფორმებზე გაამახვილეს ყურადღება. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები იმართება ინფრასტრუქტურულად, ჩვენ 17 ახალი ბაღი შემოგვემატება საერთო ჯამში და ნამდვილად წარმოუდგენლად დიდი ცვლილებები არის მომხდარი სკოლამდელი ასაკის დაწესებულებებში თბილისის მუნიციპალიტეტის მასშტაბით. დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან ერთად ვეწვიეთ ბაღს. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა დღეს, გამომდინარე იქიდან, რომ ყავს საპატიო სტუმრები 162 ბაღში, სხვადასხვა ქვეყნის ელჩები, პარლამენტის წევრები, საკრებულოს წევრები და ეს მნიშვნელოვანია ჩვენი პატარებისათვის, მათ აქვთ ძალიან დიდი მოტივაცია და მსგავსი ტიპის შეხვედრები მომავალშიც გაგრძელდება.